Европул да евроатлантикур структурабши интеграциис сакитхебши сахамцепо министри дгэс самцхэ джавахэц эцуя. Давид Бакрадзем самцхэ джавахэтис сахамцепо университеттан меморандуми гааформа да университетис студентебистуис саджаро лекция цаэкитха. Европис дгэбис парглэбши министрис шехведрис тавари тема квэкнис евроатлантикури интеграциис процесси иго. Бакрадзе шехвда ахалцихиса да таукларджетис митрополитс меупе Теодоресац сахамцепо министрма да епархиис сасулиеро пиребма евроинтеграциис процесши мартмадидебели эклесиис ролса да ნიშნолоბაზე ისაუბრეს. ჩვენ თანამშრომლობას ვიწყებთ ასევე უნივერსიტეტთან გამომდინარე იმ მემორანდუმის შინაარსიდან, რომელსაც ხელი მოვაწერეთ. ჩვენ ერთის მხრივ უზრუნველყოფთ სისტემატურად ინტერესიდან გამომდინარე სხვადასხვა მომხსენებლების ვიზიტს რეგიონში, რათა სტუდენტებს მივაწოდოთ პირველი ხელიდან ინფორმაცია იმ განვითარებების შესახებ, რაც უკავშირდება ქვეყნის ევროპულ არჩევანს. სტაჟირებაზე ჩვენ სხვადასხვა სტრუქტურასთან გვაქვს ურთიერთობა და ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია ეს სამსახური, რომელთანაც და ეს სამინისტრო, რომელთანაც ჩვენ ეს მემორანდუმი გავაფორმეთ. იქნება ლექციები, რა თქმა უნდა, იქნება თვითონ ჩასვლა, იქნება ლიტერატურის და სხვადასხვა ტიპის ურთიერთობა, ეხლა რაც საუნივერსიტეტო ურთიერთობები რაც შეიძლება იყოს.